ეთ მართლა გიჟი თუ არ არის ამას რო იძახი შეიძლება მაგათ მე ახლა ისეთი რამე გაუკეთონ გიჟათაც აღიარონ ეგო არანორმალურიაო თქვა ანუ რომ ასეთ რამეს იძახის გენაცვალე გუშინ შესულად მაგრა თუ ცემიათ 2 მილიონი ადეიშვილი 2 მილიონს გიეძავნისო ეხლავეო თქვიო რომ ოცნების ივანიშვილმა შემონთავაზაო და დააბრალეო ყველაფერიო იმათო მაგრამ ჩემშვილმა ასე თქვა არ შემოუთავაზებიათო და როგორ დააბრალო რომ ასე მოიქეციო ვითომ იმათ იმის იმით აკეთებს და ესეთი რამეო არ ყოფილა და როგორ დააბრალო მეო ქართველი ვარო ქართველიო და 2 მილიონათო საქართველოს არ გავყიდიო ეხლა გენაცვალე ძალიან ცუდად არის ძალიან ცუდად არის ცემენ და სადღაც უნდა გადაიყვანონ თურმე და საშიშროება ემუქრება და იქნებ როგორმე დამეხმაროთ არ წავალ აქედან სულ აქ უნდა ვიფორთხიანო მეცრე და ფერსვე